Marneuli munisipalitetinin 15 yaşından yuxarı olan geohospitalın şəbəkəsində qeydiyyatdan keçən vətəndaşlara yeni təkliflər irəli sürülür. Yüksək ixtisaslı həkimlərin telefon konsultasiyası, lazımi vaxtda həkimlərin ünvana yollanması, lazımi halda xəstənin geohospital klinikasına çatdırılması, geohospital ambulatoriyalarına həkim yanına getməyin planlaşdırılması, xidmət yalnız 15 yaşdan yuxarı vətəndaşlara aiddir. Peşəkar heyətdən ibarət tam təchizatlı tibbi briqada xidmətinizdə olacaq. Xidmət günün 24 saatı, həftənin 7 günü əl çatandır. Xidmət pulsuzdur. Zəng edin 250 52 22. İnterneti, televiziyada mobiluri telefoniya maqdiskan. Miyiqət strapi interneti, IP televiziya qadaqovis funksiyata da reytinguli arxebit. YouTube-is aplikasiya televizorshi, Wi-Fi moçqobiloba upasot da ulimito mobiluri saubari ocaqis 4 tsev shoris. İnstallatsiya upasoa. Get 11001 11-ze an ეწვიეთ მაგთის ოფის. აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის დროა. ჰაერის ტემპერატურის მატებასთან ერთად მავნებელი თავშესაფრიდან გამოსვლას იწყებს. თუ მას უკვე ხედავთ საცხოვრებელში, გამოიყენეთ მექანიკური და ბიოლოგიური ბრძოლის მეთოდები. გაანადგურეს სანამ ბაღებში გადაინაცვლებს. გახსოვდეთ, ერთი მოკული ფაროსანა მისი 200 შთამომავლის განადგურებას ნიშნავს. Geohospitalsi, მის ქსელში რეგისტრირებულ მარნეულის მუნიციპალიტეტის 15 წელზე უფროსი ასაკის მოქალაქეებს სთავაზობს ახალ სერვის. მაღალ კვალიფიციური ექიმის სატელეფონო კონსულტაცია. Საჭიროების დროს ექიმის ვიზიტი ბინაზე. Საჭიროების დროს პაციენტის გადაყვანა Geohospitalsis კლინიკებში. Geohospitalsis ამბულატორიებში ექიმთან ვიზიტის დაგეგმვა. Სერვისი შეეხება მხოლოდ 15 წელზე უფროსი ასაკის მოქალაქეებს. მოგემსახურებათ მაღალ კვალიფიციური ექიმებისგან შემდგარი სრულყოფილად აღჭურვილი სამედიცინო ბრიგადა. Მომსახურება ხელმისაწვდომია 24 საათი დღეში, 7 დღე კვირაში. Მომსახურება უფასოა. დარეგა ტელეფონზე 032 255 222. Rustavidə 3 otaqlı ev satılır. Ünvan 14-cü mikrorayon 45-ci bina 4-cü mərtəbə İstanbul bazarının yaxınlığında. Mənzil təmirsizdir. Qiyməti 23500 dollar. Telefon 599 90 95 29. იყიდება სამოთახიანი ბინა ქალაქ რუსთავში, მისამართი მე-14 მიკრორაიონი, კორპუსი 45, სტამბულის ბაზართან ახლოს. მე-4 სართულზე ბინა არის სარემონტო, ფასი 23500 დოლარი. ტელეფონი 595-90-95-29. Marneulში მოქალაქეებს ტრანსპორტი 20 საათამდე მოემსახურება. Მუნიციპალური შეპესე ავტოპარკი, რომელიც ყიზილაჯოს რკინიგზის გადასასვლელის მიმართულებით მოძრაობს, მოქალაქეებს 20 საათამდე მოემსახურება. Marneulის მუნიციპალიტეტის მერის თემურ აბაზოვის გადაწყვეტილებით საწყის ეტაპზე ტრანსპორტის მომსახურების გრაფიკის ზრდა მხოლოდ ქალაქ Marneulში შეეხება, თუმცა უახლოეს პერიოდში იგეგმება სხვა მარშრუტების დროის გაზრდაც. Marneulის მუნიციპალიტეტის დაახლოებით 72 სოფელში ხდება მოქალაქეების ტრანსპორტის უზრუნველყოფა. Აქედან ქალაქ მარნეულსა და მუნიციპალიტეტში შემავალ 14 სოფელს ემსახურება შეპესე მარნეულის მუნიციპალიტეტის ავტოპარკი. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის თემურ აბაზოვის განცხადებით მიმდინარეობს მუშაობა გაჩერებების კეთილმოწყობაზე. ეს საარჩევნო ძალიან ხშირი შეხვედრები მქონდა როგორც მოსახლეობასთან, ასევე ახალგაზრდებთან. თითქმის ყველას თხოვნა ის იყო, რომ 8 საათამდე დამატებული იყო მუნიციპალური ტრანსპორტის დრო. შესაბამისად ამაზე მუშაობდით და რამდენიმე დღის წინ ჩვენს შევძელით თან ისე გავაკეთეთ, რომ მოსახლეობა მას არ იგრძნობს თანხობლივად. ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ იმ ეკონომიებით მე გამეკეთებინა, რომელიც ჩვენ მუნიციპალიტეტიდან გავაკეთე, არ გაზრდილი იყო მოსახლეობისთვის ტარიფი. Რო ის ტარიფი, რომელიც აქამდე იყო, დარჩენილი იყო. Ანუ არანაირი თანხა არ ეზრდებათ, ის ტარიფი რჩება როგორც იყო, მაგრამ 8 საათამდე იქნება ჩვენი მხრიდან მომსახურება, ვინაიდან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ბევრი სტუდენტი, მოქალაქე ჩვენ ჩამოდის თბილისიდან და რჩებიან ტრანსპორტის გარეშე და უწევთ ტაქსებით სიარული. Რამდენიმე დღის წინ ახალ სამუშაო რეჟიმზე გადავიდა ჩვენი
transport. She went to the same obnebian room, Arimagis Mothovna, the Kolazimeti, Mothovna, Sadatari, Soplepshi, Matas Dawak Makopilip, the Musha of Tamas, Klumovalshi, Gawakatut, Gacherebi, the Gwinda, Amaz, Dresdro, Tarian, Chartule, Expertebi, Rom, Zustad, Gawakatut, Imad Gilat, Sadat, Maximal Rimothovna. Ром, ჩვენი მოსახლეობა, მოქალაქეები იყვნენ მაყოფილები, როგორც მგზავრები, ასევე მძღოლები. ჩვენ ადრე თითქმის სულ ტაქსებით გვიწევდა გადაადგილება, რადგან ქალაქში ტრანსპორტი საღამო საათებში არ დადიოდა. ეს ძალიან კარგი სიახლეა. ყველასთვის კარგი სიახლეა, ადრე თუ გვიან მოგვიწევდა გადაადგილება, ქუჩაში ვრჩებოდით. Მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიის მცირე საკონფერენციო დარბაზში სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ჩაატარა შეხვედრა ხორცის სექტორში დასაქმებულ ბიზნეს ოპერატორებთან. შეხვედრის მიზანი ამ სექტორში დასაქმებული ადამიანებისთვის სიახლეების გაცნობა წარმოადგენდა. შეხვედრას ასევე ესწრებოდნენ ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილე, მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის პირველი მოადგილე და სურსათის ეროვნული სააგენტოს ქვემო ქართლის წარმომადგენლები. Სააგენტო ძალიან აქტიურად მუშაობს იმისათვის, რომ ყველა პროცედური, რაც არის საჭირო, მოხდეს კანონის ფარგლებში და ჩვენ ხვდებით ამ ხალხს, რომ მიეწოდოთ ინფორმაცია და წინასწარ გავაფრთხილოთ იმ ჯარიმებზე, რომელიც შეიძლება დაწესდეს იმის შედეგად, თუ ისინი დაკლავენ ცხვარს არა პროცედურის ფარგლებში და ზოგადად ჩვენ გუბერნიის ჩართულობა ამ ღონისძიებაზე ხდება იმ მიზნით, რომ ჩვენ მოაწოდოთ ინფორმაცია მოსახლეობისთვის, ნამდვილად მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი, რათა ჩვენ ვაშენებთ თანამედროვე სახელმწიფოს, ევროპულ სახელმწიფოს და ყველა ადამიანი, ყველა თქვათ ადამიან, ვისაც აქვს პასუხისმგებლობა, უნდა ესმოდეს ეს ყველაფერი და შესაბამის წესების და პროცედურების ჩარჩოებში უნდა ემოქმედოს. სურსათის ეროვნული სააგენტო დღეს ატარებს შეხვედრას გუბერნიის დახმარებით ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებთან ერთად ხორცის სექტორში დასაქმებული ბიზნეს ოპერატორების, ხორცის მაღაზიების, სასაკლაოების მეპატრონეებთან შეხვედრა საინფორმაციო კამპანიას, რომელიც ეხება ცხოველების სასაკლაოზე დაკვლას და მის რეალიზაციას სრული კანონის დაცვით, რომ არ ხდებოდეს სასაკლაოს გვერდით ავლით დაკვლა, რასთან არის ეს პრობლემები დაკავშირებული და როგორ შეიძლება აღმოიფხვრას ურთიერთ თანამშრომლობის შედეგად. დღევანდელი შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ჩაატარა სურსათის უნებლობის რეგიონალურმა სამსახურმა გუბერნიის მხარდაჭერით, ჩვენი მხარდაჭერით მოხდა შეხვედრა ხორცით მოვაჭრე ბიზნესმენებთან. მოგეხსენებათ, რომ ხორცი მალფუჭებადი პროდუქტია, არსებობს თავისი რეგულაციები, სახელმწიფო რეგულაციები, რომელიც აუცილებლად დასაცავია. სწორედ ამას ემსახურებოდა ჩვენი შეხვედრა, რომ მოხდეს ჯანსაღი ხორცის გაყიდვა, რამაც დაბინძურებამ რო არ გამოიწვიოს, რადგან ის მალფუჭებადია, რო არ გამოიწვიოს ჩვენი მოსახლეობის დაავადება. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ სადახლოს კულტურის სახლში აზერბაიჯანელი პოეტის მახმუდ მამედოვის ხსოვნის საღამო გაიმართა. მისი ლექსები სხვადასხვა ქვეყანაში გამოიცა, მათ შორის საქართველოშიც. მახმუდ მამედოვის ლექსებზე არაერთი სიმღერა შეიქმნა. ეს სიმღერები აშუღებმა მისი ხსოვნის საღამოზე შეასრულეს. პოეტი ეთიმ მაჰმუდის, ანუ ობოლი მაჰმუდის სახელითაც არის ცნობილი. იგი 2002 წელს გარდაიცვალა. საღამოს მარნეულის მაჟორიტარი დეპუტატები, შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო აპარატის ქვემო ქართლის წარმომადგენელი, მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, აშუღები და სადახლოს მაცხოვრებლები დაესწრნენ. ჩემთვის ძალიან დიდი პატივი არის, რომ მაჰმუდ მამედოვის ხსოვნისადმი მიძღვნილ ღონისძიებაში რომ ვიღებთ მონაწილეობას დღეს ჩვენ, მე, რუსლან გაჯიევი და ჩემი მარნეულიდან ბევრი მეგობრები ვართ ჩამოსული. ჩვენ აი ესეთ მეგობრულ დამოკიდებულებას, რომელიც მან დათესა ხალხში, ყოველთვის მივესალმებით. მახარებს განსაკუთრებულად ის, რომ მაჰმუდ მამედოვი იყო ჩვენი ქვეყნის შვილი და მან იმხელა ავტორიტეტი დატოვა და პატივისცემა ხალხში, რომ დღეს თქვენ კარგად ხედავთ, აი ამდენი ადამიანი მის
ხსოვნისთვის მოიყარა თავი და მე აი ამას დადებითად შევორფასებ ყოველთვის. Mahmud Mamedov იყო პოეტი, რომელიც ცხოვრობდა სადახლოში, რომლის ხსოვნის საღამოც აღნიშნეთ დღეს სადახლოს კულტურის სახლში. Მის დაწერილ ლექსებზე აშუღებმა ბევრი სიმღერა შექმნეს. Მისი ლექსების კრებული ორ წიგნად გამოიცა. Დღეს უნიჭიერესი პოეტის და ხალხის პოეტის ხსოვნის საღამოს აღნიშნათ, რომელსაც სადახლოს კულტურის სახლი მასპინძლობს. ამ ღონისძიებას დაერწმნენ ჩვენი დეპუტატები, აშუღები და სადახლოს მოსახლეობა. ის იყო ჩემი კლასელი. მისი ლექსები სხვადასხვა ქვეყანაში გამოიცა. მიმდინარე და გასულ წელს აზიური ფაროსანა სასათბურე მეურნეობაში არ დაფიქსირებულა. ამის შესახებ სურსათის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის უფროსი აცხადებს. ნიკოლოზ მესხის თქმით, აზიური ფაროსანა დახურულ გრუნტში საფრთხედ არ მიიჩნევა. მისი განმარტებით სათბურები თავიანთი აღჭურვილობით დიდი ზომის მწერებისთვის დაბრკოლებას წარმოადგენს. როგორ უნდა იმოქმედოს ფერმერმა, თუკი აზიური ფაროსანა მაინც მოახერხებს სათბურებში შეღწევას, ნიკოლოზ მესხი ამ შემთხვევაში დახურულ გრუნტისთვის საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული პრეპარატების შესაბამისი წესების დაცვით გამოყენებას გვირჩევს. გასული წლის მონაცემებიდან გამომდინარე და ასე ზოგადად ფაროსანა არ ითვლება დახურული გრუნტის სათბურის მავნებლად. იმიტომ რომ თვითონ სასათბურე მეურნეობა, ასე ვთქვათ, ერთგვარ დაბრკოლებას წარმოადგენს მისთვის და ისეთი დიდი ზომის წერებისთვის, რომელსაც არ შეუძლიათ შევიდნენ ისეთ სათბურებში, რომელსაც განსაკუთრებით ბადეები აქვთ, ბადეებით არის აღჭურვილი, ამიტომ ეს მსოფლიოში არ ითვლება ეს სახეობა და არ განიხილება სათბურის მავნებლად. თუ დაფიქსირდება შეიძლება ერთეული შემთხვევა და რაღაც შემთხვევით მოხდეს მავნებელი შიგნით როგორღაც სათბურში, მაშინ შესაძლებელია გამოყენებული იყოს პრეპარატები, ის პრეპარატები, რომელიც დაშვებულია ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისად დახურულ გრუნტში გამოსაყენებლად და ესეთი პრეპარატები შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენ ამ მავნებლის წინააღმდეგ.